ხიძე, მოგესალმობით ბატონო ირაკლი, პირველ რიგში გმადლობთ, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. მოგესალმებით, ბერქი, დიდი მადლობა, მოესალმებით დანახარებას. ბატონო ირაკლი, ჩვენ ვნახეთ, რომ მთავრობის მიერ ინიცირებულმა კანო პროექტმა, კერძოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადებულმა კანო პროექტმა, ძალიან დიდი ვნებათა ღელვა გამოიწვია საზოგადოებაში და ვიგებთ, რომ დღეს უკვე მართლმა გუნდმა შეაჩერა ამ კანო პროექტის განხილვა, მიუხედავად იმისა, რომ ეს უკვე პარლამენტში ინიცირებულია. არის თუ არა ამ გადაწყვეტილების მთავარი მიზეზი საპატრიარქოს პოზიცია და სასულიერო პირების ერთი ნაწილის მწვავე პროტესტი? თავარია ის, რომ ჩვენ უსმენთ საზოგადოებას, ჩვენ უსმენთ, რა თქმა უნდა, ეკლესიას, საპატრიარქოს და საპატრიარქოს წარმომადგენლებს და აქედან გამომდინარე ბუნებრივია, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ფართო კონსულტაციების საფუძველზე მივიღოთ გადაწყვეტილება ამ ძალიან აქტუალურ და მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით. იყო კიდევ ერთხელ თქვენს აღნიშნეთ გამოთქმული საზოგადოების მხრიდან სხვადასხვა მოსაზრეები ამასთან დაკავშირებით, იყო ნებათაღელვა, აქედან გამომდინარე ჩვენი პასუხისმგებლობა, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ ფართოდ ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით, განმარტოთ ის თუ რა სითვალისწინებს ეს ინიციატივა, შევაჯეროთ პოზიციები და ამის შემდეგ მიუბრუნდებით ბუნებრივია კანონპროექტის განხილვას. ეს არის ჩვენი სტილი, ეს არის ჩვენი პოზიცია. მაგრამ ფიქრობთ თუ არა, რომ ეს სტილი ამჯერად იყო არათანმიმდევრული, იმიტომ რომ ჯერ მოხდა ამ კანონპროექტის დაანონსება, წარდგენა და მხოლოდ მას შემდეგ, რაც საზოგადოებისგან იყო ძალიან დიდი ვნებათა ღელვა, წინააღმდეგობა, ნეგატიური პოზიცია, ჩვენ ვიგებთ, რომ მართველი გუნდი აჩერებს ამ კანონ პროექტის განხილვას. ხომ არ ფიქრობთ, რომ უფრო უმჯობესი იქნებოდა ჯერ გაგემართათ დაინტერესებულ წრეებთან კონსულტაციები და მხოლოდ ამის შემდეგ წარმოგედგინათ ეს კანონ პროექტი ასე საჯაროდ? მე ვფიქრობ, რომ პროცესი როგორც არ უნდა დაწყებულიყო, ამას ყველა შემთხვევაში მოყვებოდა პირველადი რეაქცია, ნებათაღელვა საზოგადოების მხრიდან. აქედან გამომდინარე მე პროცესში ამ პრობლემას ვერ ხედავ. ეს იყო მოსალოდნელი გამომდინარე იქიდან, რომ საქმე ეხება საკმაოდ გრძნობიარე თემას, საკითხს, საქმე ეხება ისეთ მცენარეს, რომელიც განკუთვნილია როგორც სამედიცინო კუთხით მოხმარებისთვის, ასევე სხვა მიმართულებით გამოყენებისთვისაც. აქედან გამომდინარე აბსოლუტურად გასაგებია საზოგადოების განსაკუთრებული ინტერესი და გარკვეული ნაწილის დაკავშირებით. ეს იყო, რა თქმა უნდა, მოსალოდნელი. მთავარია, რომ ჩვენ ვიყოთ ადეკვატური და ადეკვატურად რეაგირებდეთ საზოგადოების რეაქციაზე, რეაგირებდით ასევე ეკლესიის რეაქციაზე და ზუსტად ეს მიდგომა გამოვლინა ხელისუფლებამ. ეს იყო კიდევ ერთხელ მოსალოდნელი. ჩვენთვის დღეს არის თავი რა, რომ გქონდეს კონსულტაციები, შევაჯეროთ პოზიციები და ამის საფუძველზე მივიღოთ გადაწყვეტილება საბოლოოდ პარლამენტში. მაგრამ მართველი გუნდის რამდენიმე ლიდერმაც აღიარა, რომ გარკვეულწილად კომუნიკაციაში იყო პრობლემა. თქვენც თვლით, რომ ეს ხარვეზე და პრობლემა ნამდვილად გამოიკვეთა? ანუ სათანადოდ ვერ მოხდა საზოგადოებისთვის ამ კანონ პროექტის დამტება? რა თქმა უნდა, კომუნიკაცია არ იყო საკმარისი, თუმცა ამას ჰქონდა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ობიექტური მიზეზი. რა მიზეზი? ჩვენ ამის გამო მივიღეთ გადაწყვეტილება იმასთან, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ნებისმიერ დროს, როცა არ უნდა მომხდარიყო ასეთი საკითხის ინიცირება, ეს იქნებოდა კანონ პროექტის სახით თუ რაიმე სხვა სახით, ამას მოყვებოდა პირველადი, რა თქმა უნდა, ასეთი რეაქცია ნებათაღელვა. აქედან გამომდინარე, ამის თავიდან არიდება იყო გამორიცხული. ეხლა ჩვენთვის თავი რა არის? თავია, რომ ვისაუბროთ ამ ინიციატივის შინაარსის თაობაზე, თუ ერთად შევჯერდებით იმასე, რომ ამ ინიციატივას არავითარი ზიანი არ მოაქვს და მოაქვს პირიქით სარგებელი, ამ შემთხვევაში ბუნებრივია გაგრძელდება ამ საკითხის განხილვა. თუ საპირისპიროზე შევჯერდებით, ამ შემთხვევაში ბუნებრივია შესაბამისი გადაწყვეტილება იქნება მიღებული. კომუნიკაცია გვჭირდება მეტი, გვჭირდება საზოგადოებასთან კომუნიკაცია ამ საკითხთან დაკავშირებით და გვჭირდება ეკლესიასთან, რა თქმა უნდა, კომუნიკაცია ამასთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ შედგა შეხვედრა პატრიარქთან, საპატრიარქოს წარმომადგენლებთან, სადაც ჰქონდა ჩვენ იმის შესაძლებლობა. სწორედ ამ შეხვედრაზე მინდა კითხოთ. შინაარსი. ბატონო ირაკლი, მას შემდეგ რაც ნახეთ ჩვენ საპროტესტო გამოსვლების სასულიერო პირების მხრიდან, ბუნებრივია იყო ძალიან მაღალი ინტერესი საზოგადოების მხრიდან, თუ როგორი იქნებოდა პატრიარქის პოზიცია ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით. მე ციტირებას მოვახდენ პატრიარქის ქადაგებიდან: „თავრობამ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა და გააკ
საკონტროლოს მდგომარეობა. Კერძო სექტორში არ უნდა გადავიდეს, ეს დარგი კერძო სექტორში რომ გადავიდეს, ჩვენ ვერ გავაკონტროლებთ მას. Ეს არის ციტატა პატრიარქის ქადაგებიდან. Თქვენ პირადად შეხვდით მას გუშინ საღამოს. Მე მაინტერესებს, როგორი არის კათოლიკოს პატრიარქის კონკრეტული პოზიცია? Მას აქვს ცალსახად ნეგატიური დამოკიდებულება ამ კანონპროექტის მიმართ, თუ მხოლოდ კერძო სექტორის ნაწილში აქვს შენიშვნები? Მე გამოხატე მადლიერება პირველ რიგში პატრიარქის მიმართ მისი ქადაგებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი ქადაგებისთვის. ასევე მე მქონდა საშუალება, რომ მოკლედ განმემართა ის შინაარსი, რომელიც არის დაკავშირებული ამ ინიციატივასთან და მქონდა ასევე საუბარი იმაზე, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით არსებობდეს კონსულტაციების გამართვის საშუალება და ეს იყო ჩვენი თხოვნა. თხოვნა ეხებოდა იმას, რომ ერთად გვემშელა ამ კანონპროექტთან დაკავშირებით და ერთხელ ჩვენთვის მთავარია შეჯერებული პოზიცია ქონდეს ამ საკითხზე. კიდევ ერთხელ, თუ შევჯერდებით, რომ ინიციატივას არ მოაქვს არავითარი ზიანი, არც პირდაპირი და არც არაპირდაპირი ფორმით, და თუ შევჯერდებით ამასთანავე იმაზე, რომ ამ ინიციატივას შეიძლება ქონდეს სერიოზული სარგებელი, ამ შემთხვევაში უნდა მიიღოთ შესაბამისი გადაწყვეტილება. თუ შევჯერდებით საპირისპიროზე, ამ შემთხვევაში ბუნებრივია გადაწყვეტილება იყო განსხვავებული. ჩვენი თხოვნა მდგომარეობდა იმაში, რომ ქსურს ფართო კონსულტაციების წარმოება ამასთან დაკავშირებით, გვინდა მეტი ინფორმაციის გაზიარება კანონპროექტის შინაარსთან დაკავშირებით და გვინდა ის, რომ მივიღოთ შეჯერებული გადაწყვეტილება ამ საკითხზე. და რა გითხრათ პატრიარქმა? უფრო დეტალურად შეგიძლიათ ისაუბროთ გუშინდელ შეხვედრაზე? მე დეტალებს ბუნებრივია ვერ ვიტყვი. საბოლოო ჯამში ეს იყო ზუსტად ჩვენი საუბრის შინაარსი. ჩვენი პოზიცია გამოხატეთ იმასთან დაკავშირებით, რომ ქსურს მაქსიმალურად ფართო დისკუსია, კონსულტაციები ყველა იმ საკითხზე, რომელიც უკავშირდება ზოგადად ამ თემას, ამ ინიციატივას, და ამასთან დაკავშირებით მივიღეთ დადებითი პასუხი. ეს იყო ჩვენი საუბრის შინაარსი, მოგლეთ რომ მოგახსენოთ. ანუ საპატრიარქოდან ამ კონსულტაციებში ჩაერთვებიან და იქნებიან წარმოდგენილნი? Тех. ბატონო ირაკლი, რაც შეეხება უშუალოდ იმ საფრთხეებს, რომლებზეც საზოგადოების ერთი ნაწილი, ასევე თქვენი ოპონენტები ხშირად საუბრობენ. ერთ-ერთი მთავარი საფრთხე და რისკი, რაზეც საუბრობენ, არის ის, რომ შესაძლოა ვერ მოხდეს გაკონტროლება და შიდა ბაზარზე მოხდეს ექსპორტისთვის გამზადებული კანაფი. დღეს სხვათა შორის ამ საფრთხეზე საუბრა იუსტიციის მინისტრმაც და თქვა, რომ ეს არის გამოწვევა. თქვენ იზიარებთ მის პოზიციას? ანუ რამდენად იქნება გარანტია, რომ ეს შეხება მთავარ საკითხს? მთავარი საკითხი, რაც არის ასახული კანონპროექტში, მდგომარეობს იმაში, რომ აქ არ არის არავითარ შემთხვევაში ლაპარაკი ნარკოტიკების წარმოებასა და რეალიზაციაზე. ეს არის უმთავრესი და საკვანძო საკითხი, რომელიც არის ასახული კანონპროექტში. ანუ არავითარ შემთხვევაში ეს კანონპროექტი არ ითვალისწინებს ნარკოტიკების წარმოება, რეალიზაცია, ექსპორტს. ეს არის პირველი საკითხი, რასაც უნდა გაესვას ხაზი. ეს პირველი, ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება მეორე მხარეს, რამდენად იქნება იქ უსაფრთხოება დაცული, ამაზე ჩვენ გამოთქვით საწყობთან, რომ გვექნება კონსულტაციები, ძალიან დეტალური კონსულტაციები უსაფრთხოების ომებთან დაკავშირებით. არის უამრავ ქვეყანაში ეს პრაქტიკა დაშვებული და იქ ახერხებენ შესაბამისი ქვეყნები უსაფრთხოების სტანდარტების დაცვას. ეს არის მაგალითად ისრაელი, საბერძნეთი, ევროპის არაერთი ქვეყანა, არაერთი ქვეყანა ჩრდილოეთ ამერიკაში. იქ ხერხდება უსაფრთხოების ომების დაცვა და ხერხდება საკმაოდ იოლად. შესაბამისად, ჩვენი ამოცანა რა არის? რომ თუნდაც ამ საკითხზე, უსაფრთხოების საკითხზე, ქონდეს ფართო კონსულტაციები და თუ დარწმუნდებით, რომ უსაფრთხოების კუთხით პრობლემები ვერ შეიქმნება ამ კანონპროექტიდან გამომდინარე, ამ შემთხვევაში უნდა მივიღოთ შესაბამისი გადაწყვეტილება. თუ საპირისპიროში დარწმუნდებით, ამ შემთხვევაში უნდა მივიღოთ, რა თქმა უნდა, საპირისპირო გადაწყვეტილება. ესეც უნდა იყოს ერთ-ერთი საგანი ჩვენი კონსულტაციების, სად ვართ ამ კონსულტაციებისთვის. და კიდევ ერთხელ მთავარია, რომ შევჯერდეთ ერთიანად რისკების შეფასებაში და შევჯერდეთ პოზიციის ჩამოყალიბებაში. რაც შეეხება კიდევ ერთ რისკს და საფრთხეს, რომ შესაძლოა იმ სააგენტომ, რომელიც შეიქმნება და რომელიც გასცემს საწარმოო ლიცენზიებს, სხვადასხვა ლიცენზიას, შეიძლება რომ ამ კუთხითაც გარკვეულწილად ერთგვარი გარიგებები მოხდეს და მხოლოდ ერთ კომპანიაზე გაიცეს და ოპოზიცია ხშირად აპელირებს, რომ გარკვეული მონოპოლიზაციის საფრთხე შეიქმნას ერთი კონკრეტული კომპანიის მხრიდან და ერთგვარი ბიზნესის წყაროდაც იქცეს კანაფის წარმოება, კულტივაცია. არას დაუპირისპირდებით რა არგუმენტს აი ამ მოსაზრებას?
იგივე რისკები არის დაკავშირებული ეკონომიკის არაერთ სფეროსთან, განსაკუთრებით ფარმაციასთან. ხო, ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს ჩვენ ფარმაციის ერთ-ერთ სფეროსთან და ბუნებრივია ასეთ დროს ყოველთვის არსებობს მონოპოლიზაციის რისკი და ჩვენი ამოცანა ზუსტად ის გახლავთ, რომ კანონის დონეზე ეს საფრთხები მაქსიმალურად ავირიდოთ თავიდან. რა თქმა უნდა, რისკი ყოველთვის არსებობს, თუმცა იმისთვის არის კანონი, რომ დაუპირისპირდეს ამ რისკებს. ჩვენ უკვე შევდივართ დეტალების განხილვაში და ჩვენ მზადვართ, რომ ამ დეტალებზე ვისაუბროთ საზოგადოებასთან, მზადვართ ქონდეთ ფართო კონსულტაციები როგორც უსაფრთხოების თემაზე, ასევე მონოპოლიზაციის რისკებზე ყველა საკითხთან დაკავშირებით. მზადვართ, რომ განვიხილოთ თითეული დეტალი და შესაბამისად უნდა მივიღოთ შეჯერებული გადაწყვეტილება. ეს არის ჩვენი საერთო პოზიცია. მზადვართ, რომ თითეულ დეტალს ჩაუღრმავდეთ საზოგადოებასთან ერთად. ჩვენ ნახეთ, რომ წინა კვირას ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებულ კონფერენციაზე თქვენ ამ არგუმენტების ახსნა და თქვათ საპატრიარქოს წარმომადგენლების სასულიერო პირების დარწმუნება ვერ მოხერხდა და პირიქით დაიწყო საპროტესტო გამოსვლები. გარდა იმისა, რომ თქვენ საზოგადოების თქვათ ერთი ნაწილისთვის ასევე სასულიერო პირების დარწმუნება მოგიწევთ, ასევე გეკნებათ სამუშაოდ თქვენსავე თანაგუნდელებთან, იმიტომ რომ ღია არის და საჯარო, რომ თქვენივე თანაგუნდელების რამდენიმე წევრიც საკმაოდ სკეპტიკურად არის და ნეგატიურად ამ კანონპროექტის მიმართ, განწყობილი მაგალითად კონსერვატორები. ამ შემთხვევაში გუნდში რა სიტუაცია არის ამ კუთხით? რა ნაწილი არის სკეპტიკურად განწყობილი და რამდენად რთული იქნება მათი დარწმუნება? მოდით აი ასეთი რაღაცა ვთქვათ. მთავარი წინააღმდეგობის საგანი რა შეიძლება იყოს? წინააღმდეგობის საგანი შეიძლება იყოს ის გარემოება, რომ კანონი, პოტენციურ ჰიპოთეტურ ვარიანტზე ვსაუბრობ, რომ კანონი ითვალისწინებს ნარკოტიკების წარმოებას, რეალიზაციას, ექსპორტს. ეს შეიძლება იყოს, ხო, წინააღმდეგობის საგანი, ასევე ის გარემოება. არამხოლოდ, კიდევ სხვა ფაქტორებიც დასახელდა. შეიცავს გარკვეულ საფრთხეებს. დიახ. თუ ჩვენ ამაში დავარწმუნებთ ოპონენტებს, გნებავთ გუნდის შიგნით და გნებავთ გუნდის გარეთ, თუ დარწმუნდებით ყველა ერთად იმაში, რომ არ ითვალისწინებს კანონპროექტი ნარკოტიკების არც წარმოებას, არც რეალიზაციას და არც ექსპორტს, ეს ერთი, და მეორე, თუ დავარწმუნებთ ყოველას იმაში და ერთად თუ დავარწმუნდებით იმაში, რომ ეს არ შეიცავს არც არაპირდაპირ საფრთხეებს, მაშინ ბუნებრივია გაქრება წინააღმდეგობის საფუძველი. ჩვენ ზუსტად ამაზე ვსაუბრობთ. ჯერ ვილაპარაკოთ ამ თემებთან დაკავშირებით, გამართოთ კონსულტაციები და რაზეც დავარწმუნდებით ერთად, იმასე შევჯერდეთ საბოლოოდ გადაწყვეტილების მიღების დროს. ეს არის ჩვენი პოზიცია. მზადვართ, რომ ეს კონსულტაციები გავაგრძელოთ, როგორც გუნდის შიგნით, ასევე გუნდის გარეთ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება იყოს სათანადოდ ინფორმირებული და მნიშვნელოვანია, რომ ეს გადაწყვეტილება მივიღოთ იმ პირობებში, როდესაც ის არის მისაღები ინფორმირებული საზოგადოებისათვის. ეს არის ჩვენი ზოგადი პოზიცია ამ საკითხზე და ეს პოზიცია გამომდინარეობს ზუსტად იმ პასუხისგებლობიდან, რომელზეც ჩვენ ძალიან სწორად მიგვანიშნა ჩვენმა პატრიარქმა. ბანო ირაკლი, თქვენივე განცხადებებიდან გამიჩნდა ეს შეკითხვა, თქვენ როგორც პარლამენტის თავმჯდომარე ცალსახად უჭერთ მხარს ეს ამ კანონპროექტს? ანუ ფიქრობთ თუ არა, რომ ის მთავარი არგუმენტი, რომ იქნება ძალიან დიდი ეკონომიკური მოგება წონის ყველა იმ რისკსა თუ საფრთხეს, რომლებზეც ოპონენტები მიუთითებენ? არ გაქვთ შენიშნები თქვენ ამ კანონპროექტის მიმართ? პოზიცია დიახ. ჩემი დღევანდელი პოზიცია მდგომარეობს რაში? მე ვარ საკმაოდ ფართოდ ინფორმირებული შინაარსთან დაკავშირებით. მე ზუსტად ვიცი, რომ ეს კანონპროექტი არ ითვალისწინებს ნარკოტიკული საშუალებების არც წარმოებას, არც რეალიზაციას, არც ექსპორტს. ეს არის პირველი ჩემთვის მნიშვნელოვანი. მე ვიქნებოდი წინააღმდეგი ამ კანონპროექტის პირველი იმ შემთხვევაში, თუ ის გაითვალისწინებდა ნარკოტიკების წარმოებას და გასაღებას, ხო, რაიმე ფორმით. ეს არის ერთი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე, ასევე მე ჩემი ინფორმაციიდან გამომდინარე ვარ დარწმუნებული იმაში, რომ ამ კანონპროექტის მიღება არც არაპირდაპირ საფრთხეებს არ წარმოშობს, მაგალითად ნარკოტიკების გარეთ გადინების თვალსაზრისით. ეს არის მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც ყურადღება აუცილებლად უნდა გავამახვილოთ. და მესამე, რაც შეეხება სარგებელს, სარგებელთან დაკავშირებითაც მე მაქვს გარკვეული ინფორმაცია და ეს სარგებელი საკმაოდ დიდი შეიძლება იყოს. აი, როგორი, ბანო ირაკლი, უფრო კონკრეტულად შეგიძლიათ მაყურებელს აუხსნათ? ეს არის სამი საკვანძო. აი, რა სარგებელს მივიღეთ? ეს არის სამი საკვანძო ინფორმაცია, რომელიც, დიახ, მაგალითად ექსპორტი არის ძალიან დიდი პერსპექტივა ექსპორტისთვის და ვერც ერთი სხვა იქ იყო კითხვები დასმული მაგალითად იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ შეიძლება იგივე შედეგი მივიღო ჩვენ სხვა მცენარეული კულტურების მოყვანის საფუძველზე.
არის რეალურად ამასთან დაკავშირებით მონაცემები და პრაქტიკულად შეუძლებელია იმ სარგებლის ჩანაცვლება სხვა კულტურების მოყვანის საფუძველზე, რომელიც არის დაკავშირებული მცენარე კანაბთან. ანუ სარგებელი ეკონომიკური არის უზარმაზარი, რომელიც შეიძლება მიიღოს სახელმწიფომ და საზოგადოებამ. დაახლოებით ციფრებში შეგიძლიათ გვითხრათ? თუმცა კიდევ ერთხელ ჩვენ მოვისმენეთ სწორი მინიშნება, ბუნებრივია, არავითარ შემთხვევაში ზიანი საზოგადოებისთვის, ზიანის მიყენების ხარჯზე არ უნდა გავიდეს ჩვენ ეკონომიკურ მოგებაზე. თუ დავრწმუნდებით, რომ ერთი მხრივ ამ ყველაფერს მოაქვს ეკონომიკური ეფექტი, სერიოზული ეკონომიკური ეფექტი, მაგრამ ამავდროულად მოაქვს ზიანი საზოგადოებისთვის, მაგალითად ნარკოტიკული ნივთიერებების სხვადასხვა ფორმით გავრცელების სახით, ამ შემთხვევაში ბუნებრივია ჩვენ უარი უნდა ვთქვათ ეკონომიკურ მოგებაზე. ეს არ არის ნომერ პირველი ფაქტორი. თუმცა კიდევ ერთხელ მთავარი ამოსავალი წერტილი რა არის? თუ არ ზიანი მოაქვს და სარგებელიც თუ დიდი მოაქვს, ამ შემთხვევაში რატომ არ უნდა მივიღოთ ჩვენ გადაწყვეტილება ამ კანონპროექტის სასარგებლოდ? ეს იქნება განხილვის მთავარი საგანი და ამაზე ვისაუბრებთ საზოგადოების წარმომადგენლებთან, ამაზე ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ეკლესიის წარმომადგენლებთან. ბატონო ირაკლი, კიდევ ერთ თემას მინდა შევეხო. როდესაც საკონსტიტუციო სასამართლომ თქვენ მოგიწოდათ, რომ კანონმდებლობაში იყო შესაბამისი ცვლილებები შესატანი და მიიღო გადაწყვეტილება, რომლის მიხედვით მარიხუანას მოხმარება აღარ არის დასჯადი, თქვენ სწორედ ამის შემდეგ დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტრომ შესაბამისი კანონპროექტის მომზადება და საკანონმდებლო ინიციატივის მეორე ნაწილი არის ზუსტად ის სადავო კანონპროექტი, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ. რომ არ ყოფილიყო საკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან მსგავსი გადაწყვეტილება მიღებული, თქვენს გუნდში მაინც გაჩნდებოდა მსგავსი ინიციატივა? ანუ საიდან მოვიდა ეს იდეა? თქვენი ოპონენტებიც ძალიან ხშირად სვამენ კითხვებს, იმიტომ რომ არასდროს მანამდე მინიშნებაც არ ყოფილა მსგავსი ინიციატივაზე გაკეთებული. დისკუსია რეალურად დაკავშირებულია პირდაპირ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებასთან. ამ გადაწყვეტილებას მოყვა სწორედ დისკუსია ზოგადად სცენარე კანაბთან დაკავშირებით. ანუ მანამდე საერთოდ არ განიხილებოდა ეს საკითხი სასამართლოსთან დაკავშირებით. ეს ორი კანონპროექტი, ორი პაკეტია დღეს ინიცირებული, რომ ეს ორი პაკეტი ერთმანეთთან პირდაპირ არც არის დაკავშირებული, მხოლოდ და მხოლოდ იმით არის დაკავშირებული, რომ ორივე შემთხვევაში საქმე ეხება მცენარე კანაბს. არის ერთი კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს მოხმარების კაცრ რეგლამენტაციას. ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება ჩაგვაყენა იმ მდგომარეობაში, როდესაც არის კანონში შექმნილი ვაკუუმი და სასწრაფოდ არის საჭირო ამ ვაკუუმის შევსება. შესაბამისად, ამ კანონპროექტების პაკეტის განხილვა დაიწყება უკვე მომდევნო სასესიო კვირაში საქართველოს პარლამენტში, იმისათვის რომ შეივსოს ვაკუუმი და განხორციელდეს. ოდნავ მოგვიანებით კითხავთ ამ თემაზე, აი კითხვას რომ უპასუხოთ ბატონო ირაკლი, დიახ. ამ რეგულაციებზე აუცილებლად კითხავთ ჯერ პირველ რიგში. დიახ, დიახ. დისკუსია მოყვა ამ გადაწყვეტილებას. დიახ. ანუ კითხვაზე პასუხობ, ამ დისკუსია მოყვა ამ გადაწყვეტილებას, თუმცა რა შეეხება მეორე პაკეტს, ის პირდაპირ შემიძლია გითხრათ, არ არის რა თქმა უნდა დაკავშირებული საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებასთან, იმიტომ რომ ის საერთოდ არ უკავშირდება ნარკოტიკებს. საკონსტიტუციო სასამართლო ეხებოდა ნარკოტიკების თემას, რაც შეეხება მეორე პაკეტს, რომელზეც თავიდან საუბრობდით, ის საერთოდ არ ეხება ნარკოტიკებს. აქ საუბარია უბრალოდ მცენარე კანაბზე, რომელიც შეიძლება გამოყენებულ იქნას ნარკოტიკული თრობის მიზნებისათვის, ან რომელიც შეიძლება გამოყენებულ იქნას სამედიცინო ან სხვა პროდუქციის, კოსმეტიკური პროდუქციის მაგალითად წარმოებისათვის. ჩვენ შემთხვევაში მეორე პაკეტი საერთოდ არ არის დაკავშირებული ნარკოტიკებთან, ნარკოტიკულ თრობასთან, დაკავშირებულია მხოლოდ 13 წარმეო მიზნებისთვის ამ მცენარეს კულტივაციასთან. შესაბამისად, ეს კანონპროექტების პაკეტი არ არის რა თქმა უნდა დაკავშირებული პირდაპირ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებასთან, თუმცა რა თქმა უნდა იმ გადაწყვეტილებამ განაპირობა ზოგადად დისკუსიის წამოწყება ამ თემასთან დაკავშირებით, კანაფის რეგულირებასთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდა ის პაკეტი, რომელიც არის ინიცირებული პარლამენტში. დიახ, და ერთად შემოვიდა უბრალოდ ეს ორივე კანონპროექტი, მაგრამ თუ მოხდება ისე, რომ თქვენ ვერ მოახერხეთ კონსენსუსის მიღწევა და საერთო პოზიციაზე შეჯერება, უნდა ველოდოთ თუ არა, რომ შესაძლოა პარლამენტის მიერ ეს კანონპროექტი უკან იყოს გაწეული? მით უმეტეს, რომ დღეს გიაველსკიმ ეს ალბათობა დაუშვა.
Ratkomo da albatobas bunebrivia ushob tsinaqdeg shemtkhovashi ra azri aqs konsultatsiebs, kho es albatoba autsilebat unda daushvat. Ჩვენთვის კიდევ ერთხელ მთავარია კონსულტაციების გავლა. ჩვენ ყველაფერს უნდა მივაქციოთ ყურადღება, ერთი ის თუ რამდენად არის ინფორმირებული საზოგადოება ამასთან დაკავშირებით, რა პოზიცია აქვს საზოგადოებას ამასთან დაკავშირებით, თუნდაც შეიძლება ჩვენ დავუშვათ შემთხვევა, როდესაც საზოგადოება არის ინფორმირებული, ზიანი არ მოაქვს კანონპროექტს, მაგრამ მაინც რჩება ნებათაღელვა. ხო, ესეც არის ხედულობაში მისაღები ფაქტორი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველა ასპექტს გავითვალისწინებთ ყველა ფაქტორს და ამის საფუძველზე მივიღებთ გასაგებია. მაშინ ახლა გადავინაცვლოთ საკანონმდებლო ინიციატივის ფარგლებში შემოსულ მეორე კანონპროექტზე. გულისხმობს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომლის მიხედვით პარლამენტი ახლა ვალდებულია, რომ შესაბამის კანონმდებლობაში შეიტანოს ცვლილებები და საკონსტიტუციოს გადაწყვეტილება მოარგოს კანონმდებლობას. თქვენ მაინც დააწესეთ სამართლებრივი რეგულაციები, რომ გარკვეულწილად გარკვეული პროფესიების წარმომადგენლებს ეკრძალებათ მარიხუანას მოხმარება, იქნება დაწესებული ასაკობრივი ზღვარი 21 წლამდე, ასევე აიკრძალება საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში სასწავლო დაწესებულებებთან და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი რეგულაცია არის ამ კანონპროექტში გაწერილი. ნარკოდანაშაულის ლიბერალიზაციის მომხრეები ფიქრობენ, რომ ზედმეტად მკაცრი სამართლებრივი რეგულაციებია, მაგრამ პირიქით საწინააღმდეგოს ფიქრობენ უფრო კონსერვატული ფრთის წარმომადგენლები და ფიქრობენ, რომ თქვენ ბევრად ლიბერალური დამოკიდებულება გაქვთ. აი ამ არაერთგვაროვანი რეაქციების და შეფასებების ფონზე შეიძლება, რომ ამ კანონპროექტმაც განიცადოს კორექტირება და მასში შევიდეს ცვლილებები? მე შემიძლია ნახევრად ხუმრობით პრინციპს სერიოზულადაც აღვნიშნო, რომ როდესაც ორი რადიკალური ფრთის წარმომადგენლები თანაბრად აკრიტიკებენ კანონპროექტს, მაშინ ჩვენ მიდივართ იმ დასკვნამდე, რომ რეალურად ყველაფერი სწორად არის მოწესრიგებული და ყველაფერი ზომიერად და სათანადოდ არის მოწესრიგებული. ეს ნახევრად ხუმრობით უგნებავთ სერიოზულად. რეალურად საქმე არის რაში? არის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლითაც გაიხსნა მთლიანად სივრცე. დღეს არის სფერო პრაქტიკულად დაურეგულირებელი და ამ სფეროს შეიძლება სასწრაფო რეგულირება და ჩვენ წავედით მკაცრი რეგლამენტაციის გზით. ჩვენ პირდაპირ შემიძლია თქვა, არ წასულვართ ლიბერალური გზით, წავედით მკაცრი რეგლამენტაციის გზით იმისათვის, რომ მაქსიმალურად შეიზღუდოს მარიხუანას მოხმარება ჩვენს ქვეყანაში. თქვენ ჩამოთვალეთ ის რიგი შეზღუდვები, ძალიან მკაცრი შეზღუდვები, რომელიც წესდება, საქმე უკავშირდება, საქმე ეხება პროფესიებთან დაკავშირებულ შეზღუდვებს, ასაკობრივი შეზღუდვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. 21 წლამდე მაქსიმალურად მკაცრ ჩარჩოებში ექცევა მარიხუანას მოხმარება. ეს არის ის მნიშვნელოვანი შეზღუდები, რომელიც მოგცემ ჩვენ აქ საფრთხეების პრევენციის საშუალებას. ნებისმიერი ტიპის ნარკოტიკს უკავშირდება ბუნებრივია საფრთხეები, რისკები. აქედან გამომდინარე, ჩვენი გზა იყო მკაცრი რეგლამენტაციის გზა და სწორედ ეს არის ასახული წარმოდგენილ კანონპროექტში. ნელ-ნელა უნდა წავიდეთ ჩვენ დასასრულისკენ და აუცილებლად მინდა კითხოთ ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილ პრეზიდენტობის დამოუკიდებელ კანდიდატზე, სალომე ზურაბიშვილზე, იმიტომ რომ დღეს ისიც კიდევ ერთხელ მოექცა განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში და მას კიდევ ერთხელ მოუხდა განმარტების გაკეთება აგვისტოს ომთან დაკავშირებით. თვითონ ის ფაქტი, რომ ძალიან ხშირად ქართული ოცნებაც იმის გამო, რომ ის ღიად უჭერს მხარს დამოუკიდებელ კანდიდატს, ხშირად მასაც სჭირდება მედიასთან განმარტებების გაკეთება. ფიქრობთ, თუ არა გიქმნით თუ არა ეს გარკვეულ უხერხულობას და პრობლემებს, იმიტომ რომ რამდენჯერმე სწორედ ქართული ოცნების ლიდერებმა გააკეთეს სალომე ზურაბიშვილის ნაცვლად ამ თემაზე განმარტებები? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ მივიღეთ სწორი გადაწყვეტილება, როდესაც არ დავაყენეთ ჩვენი კანდიდატი ამ არჩევნებში, საპრეზიდენტო არჩევნებში, და არაერთხელ მოისმინა საზოგადოებამ განმარტება ამასთან დაკავშირებით, ჩვენი არგუმენტები, და ასევე მივიღეთ სწორი გადაწყვეტილება, როდესაც მხარი დაუჭერეთ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურას. ჩვენ ვართ დარწმუნებული, რომ ის იქნება ღირსეული პრეზიდენტი და სათანადოდ წარმოადგენს ქვეყნის ინტერესებს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. ეს არის ჩვენი პოზიცია, რომელიც გამოხატეთ ჩვენ კანდიდატის დასახელების დროს, და ეს პოზიცია არის ბუნებრივია ურყევი. დღეს კიდევ ერთხელ ვისაუბრეთ ჩვენ იმ თემაზე, რომელზეც საუბარი ნამდვილად აღარ გსურს. იყო გარკვეული განცხადებები, რომელმაც მისცა ჩვენს ოპონენტებს ინტერპრეტაციების საშუალება, თუმცა მთავარია, რომ არსებობს ერთიანი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით, რასაც ქვია, ასე ვთქვათ, ომის დაწყების საკითხი.
დღეს ქალბატონმა სალომემ ნათლად გასცა კითხვას პასუხი, ამ კითხვას პასუხი. მან აღნიშნა, რომ რა თქმა უნდა 2008 წელს აგრესორი იყო რუსეთი, რა თქმა უნდა მან განახორციელა ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია და ბუნებრივი ამაზე არავინ დაობს, თუმცა მეორე მხრივ აუცილებლად უნდა აღნიშნოს ის დანაშაულიც, რომელიც ჩაიდინა ნაციონალურმა მოძრაობამ, სააკაშვილმა, მისმა ხელისუფლებამ ქვეყნისა და ხალხის წინაშე იმ, ასე ვთქვათ, მოქმედებებით, რომელიც მან განახორციელა 2008 წელს. მე შემიძლია კიდევ ერთხელ თამამად განვახცხადო, რომ არა ის ავანტურისტული ქმედებები, ის დანაშაულებრივი თუ მოღალატეობრივი შეცდომები თუ ქმედებები, რომელიც განახორციელა მაშინ პირადად სააკაშვილმა ნაციონალურ მოძრაობამ, რომ არა ეს ყველაფერი ნამდვილად არ მიეცემოდა რუსეთს თავისი აგრესიული სცენარის განხორციელების საშუალება. ერთ კითხვას დაგისვამთ ამ თემაზე, დიახ. თიცისვერენ ჩვენსკენ ის ადამიანები, რომლებსაც ასეთი მძიმე დანაშაული აქვს ჩადენილი ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის წინაშე, ამ დანაშაულის შედეგი შეგახსენებთ კიდევ ერთხელ რა არის. ეს არის ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია, ეს არის ასეულობით ადამიანის დაღუპვა, როგორც ჩვენი სამხედროების, ასევე მშვიდობიანი პირების, ანუ სამხედრო კონფლიქტში არ ჩართული ადამიანების, და ეს არის ათასობით დევნილი ამ ოკუპირებული ტერიტორიებიდან. ეს არის უმძიმესი შედეგი, რომელზე პასუხისმგებლობასაც ეს ხელისუფლება ვერ გაექცა, და სწორედ ამიტომ გაისტუმრა 2012 წელს ქართული ოსნების და ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით და თაოსნობით ეს ხელისუფლება ქართულმა საზოგადოებამ გამოც საბოლოოდ დაასამარა ქართულმა საზოგადოებამ ნაციონალურ მოძრაობა. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, დიახ. მას გასცა სათანადო პასუხი საპარლამენტო არჩევნებში. ეს იყო, რა თქმა უნდა, ამ დანაშაულის შედეგი. საზოგადოებამ ყველაფერი იცის, ყველაფერიც ამ დანაშაულის თაობაზე და ბუნებრივია პასუხისმგებლობას ისინი ვერ გაექცევიან. ბატონო ირაკლი, ჩვენ დღეს ვრცლად მოვისმინეთ სალომე ზურაბიშვილის პოზიცია, რომელმაც ვრცლად და დეტალურად ჩამოაყალიბა თავისი დამოკიდებულება ამჯერად აგვისტოსთან დაკავშირებით, მაგრამ ოპონენტები ფიქრობენ, რომ ეს იყო აბსოლუტურად შეცვლილი რიტორიკა და რომ ამის მიღმა ხედავენ გარკვეულწილად ქართული ოცნების კვალს და ფიქრობენ, რომ ეს იყო დაწერილი ტექსტი. თქვენ გქონდათ ზოგადად აგვისტოს ომის თემასთან დაკავშირებით სალომე ზურაბიშვილთან, თქვენ მერე მხარდაჭერილ დამოუკიდებელ კანდიდატთან კომუნიკაცია? ანუ როგორ უნდა ჩამოყალიბებული იყოს თუნდაც ამ საკითხის პოზიცია? დაკავშირებით კომუნიკაცია, მათ შორის ამ თემასთან ჩვენ თხოვეთ პირდაპირ, შემიძლია გითხრათ თავის დროზე, როდესაც ვიღებდით გადაწყვეტილებას კანდიდატის ხარდაჭერის თაობაზე, დავაზუსტეთ მისი პოზიცია აგვისტოს ომთან დაკავშირებით, და როდესაც დავწმუნდით, რომ მისი პოზიცია ემთხვეოდა ჩვენს პოზიციას ამ თემაზე, მას შემდეგ მივიღეთ, რა თქმა უნდა, ეს იყო ერთ-ერთი კრიტერიუმი, მას შემდეგ მივიღეთ ჩვენ გადაწყვეტილება კანდიდატის ხარდაჭერის თაობაზე. აქედან გამომდინარე, ყველა კითხვაზე არის პასუხი გაცემული. ქალბატონი სალომეს პოზიცია არის ნათელი ამ საკითხთან დაკავშირებით, და რჩება, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობის სპეკულაციების შავი პიარი, საკმაოდ მინძური პიარი. ისინი ვერ გაცდნენ იმ მეთოდებს, რომლითაც იბრძოდნენ თავის დროზე ცხრაწლიანი მართლობის პირობებში. თქვენ გახსოვთ, რომ მათი ერთ-ერთი მთავარი შტრიხი და ხელწერა იყო იმ ბიზნესმენების და ადამიანების დაშინება და დაშანტაჟება, რომლებსაც სურდათ ოპოზიციის დაფინანსება, და დღესაც მათი მოწოდებები მდგომარეობს ამაში, ვერ გამოვიდნენ. ისინი ვერ გამოდიან ამ ძალადობრივი ჩარჩოდან, არც შეუძლიათ ამის გაკეთება, არიან აბსოლუტურად უსუსურები ამ ყველაფერში, თუმცა ამ სტილს ბუნებრივია ვერთმობენ. ეს არის მათი სტილი და ამ სტილის გამო ჩავაბარეთ ისინი ჩვენ წარსულს 2012 წელს და შემდეგ უკვე საბოლოოდ 2016 წელს, და ისინი არიან განწირული ძალიან ძიმე მარცხისთვის. ნაცმოძრაობა კანდიდატი ვაშაძე, ისინი არიან განწირული უმძიმესი მარცხისთვის ამ საპრეზიდენტო არჩევნებში, და ამის პირობა ჩვენ შეგვიძლია მივცეთ ქართულ საზოგადოებას. ვერასოდეს ღირსეულ შედეგს ვერ აჩვენებს ნაციონალურ მოძრაობას საქართველოში, მათ შორის იმ დანაშაულიდან გამომდინარე, რომელიც მათ ჩაიდინეს ქართული ხალხის და საზოგადოების და სახელმწიფოს წინაშე 2008 წელს აგვისტოში. ამოიწურა ჩვენ დრო. ძალიან დიდი მადლობა. პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. დავალოდოთ უკვე კონსულტაციებს და ნახოთ რა შედეგი დასრულდება ეს კონსულტაციები და რა ბედი ეწევა ექსპორტის მიზნით კანაფის.